Სიმბოლურია, რომ პირველი ერთიანი ქართული სამეფო იბერიის შექმნა დესპოტი მმართველის წინააღმდეგ თავისუფლებისთვის ბრძოლით იწყება. ეს ამბავი, რომელიც სავსეა მითებითა და ისტორიული ფაქტებით, ქრისტეს შობამდე მეოთხე-მესამე საუკუნეებში მოხდა. როდესაც ფარნავაზმა თავისი დაუძინებელი მტერი აზო, იგივე აზონი დაამარცხა. Legendaruli ქართველი მეფის შესახებ ორი ძირითადი ისტორიული წყარო არსებობს: მოქცევაი ქართლისაი და ქართლის ცხოვრება. Პირველის თანახმად ფარნავაზის მსგავსად მისი მოწინააღმდეგეც ქართველია, წარმოშობით კლარჯეთიდან. ქართლის ცხოვრებაში კი ტირანი აზო უცხო ტომბელად არის მოხსენიებული. ქართლის ცხოვრებაში, ან მეფეთა ცხოვრებაში უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, აზო არის გამოცხადებული დამპყრობლად, რომელსაც ებრძვის ფარნავაზი ამარცხებს და ზდევნის მასაკედან. ფარნავაზი არის მცხეთოსის ძის უფლოსის შვილი. ქართლოსიანთა შთამომავალია ის. სამი წლის იყო, როდესაც ეს აზო, როგორც დამპყრობელი, როდესაც მოდის აქ. მისი ბიძა არის მცხეთის მამასახლისი, ანუ ეს არის უმაღლესი ხელისუფალი ქართლში, ანუ მმართველის საგვარეულოს წარმომადგენელია. თვითონ, როგორც გითხარით, მაშინ სამი წლის იყო, მისი მამა და ბიძა დაეხოცებიან აზოს წინააღმდეგ ბრძოლაში და მას დედა გახიზნავს კავკასიის მთიანეთში. და ეს შემდეგ უკვე, როდესაც გაიზდება ფარნავაზი, აღაშკაცდება, ბრუნდება ის ქართლში. ქართლის ცხოვრებაში ფარნავაზიანთა დინასტიის პირველი წარმომადგენლის შესახებ კითხულობთ. ესე ფარნავაზი იყო კაცი გონიერი, მხედარი შემმართებელი და მონადირე ხელოვანი. თავს გამოიჩენს აზოს ლაშქარში, რომ აზო მიაქცევს პირადად მას ყურადღებას და როგორც მეფეთა ცხოვრება წერს, აზო იყო ესეთი მესისხლე. მას ბრძანება ჰქონდა სპეციალურად გაცემული, რომ თუკი ქართველებში ვინმე საჭურველს აღმოუჩენდნენ, არა, ეს უნდა სიკვდილით დაესაჯათ. ასევე აზოს მიერ იდევნებოდა ყველა ის, ვისაც შეეძლო თავის გარშემო მოეხდინა ერის კონსოლიდაცია. ამიტომ ფარნავაზის ვინაობის გამჟღავნება სახიფათო იქნებოდა მისთვის. აზოს მიზნად ჰქონდა დასახული, რომ მცხეთის მამასახლის და საგვარეულოს ყველა წარმომადგენელი გაენადგურებინა და აი ამის გამო ძალიან ეშინოდა ფარნავაზის დედას და თავის შვილს ურჩევდა, რომ გახიზნულიყვნენ ასპანში, საიდანაც თავად იყო წარმოშობით. ფარნავაზი ამაზე დათანხმდა და აი იგი სიზმარში ხედავს, რომ არის ოთახში, რომელსაც არ აქვს არც კარი, არც ფანჯარა და ერთი პატარა ნახვრეტი და შემოვიდა მზის სხივი, რომელიც ფარნავაზს წელზე შემოერტყა და გაიყვანა მინდორში. ფარნავაზი ხედავს, რომ მზი არის ჩამოსული ქვეყნად, მიუახლოვდა მზეს, მოწმინდა ცვარი და თავად იცხო. როდესაც გაიღვიძა, მას ძალიან კარგად ენიშნა ეს სიზმარი და ჩათვალა, რომ აი მეწავალ ასპანს და იქ ძალიან დიდ სიკეთეს ვეწევიო. ესე იგი, ეს სიზმარი ახსნა ისე, რომ თქვათ, არა სამეფო გვირგვინი შეიგდებდა ხელში, არამედ ეს გასაღწევი, ეს ოთახი, აღდგა ალბათ სიმბოლოდ, რომ წასულიყო სპარსეთში. დიახ. ის გარემო იყო ჩაკეტილი ოთახის ალბათ. დიახ, ფარნავაზი ამ სიზმრიდან გამომდინარე არ ფიქრობდა არანაირად, რომ დარჩებოდა ქართლში და აქ აზოს დაუპირისპირდებოდა. ის უკვე მომზადებული იყო საიმისოდ, რომ ასპანში გახიზნულიყვნენ თავის დედასთან და თავის დებთან ერთად და ჩათვალა, რომ აი იქ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევდა. ასე ახსნა მან თავისი სიზმარი. მას შემდეგ, რაც უცნაური სიზმარი ნახა, ფარნავაზს კიდევ უფრო უცნაური რამ შეემთხვა. ამჯერად უკვე ცხადში. შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევამ არა მხოლოდ ფარნავაზის, არამედ საქართველოს ბედიც კი გადაწყვიტა. ერთხელ დიღმის ველებზე ნადირობისას ფარნავაზი დაჭრილი ემს გამოედევნა. ირემა კარგა ხანს ირბინა და ბოლოს ერთი პატარა მთის ძირში დაეცა. ამ დროს მოულოდნელად მოიღრუბლა და ძლიერი წვიმა წამოვიდა. ფარნავაზმა შეამჩნია, რომ მთაზე ერთი პატარა გამოქვაბული იყო, რომელიც, როგორც ლეონტი მროველი გადმოგცემს, შუაზე ნახევრად გარღვეული ლოდით იყო ამოქოლილი. ჩუგლუგის დახმარებით ფარნავაზმა გამოქვაბულში შეაღწია, სადაც აურაცხელი განძი დახვდა. მეცნიერთა გარკვეული ნაწილი თვლის, რომ ეს ამბავი სულაც არ არის ლეგენდა და შესაძლოა ქართლის პირველმა მეფემ აღმოაჩინა მცხეთის მამასახლისების გადამალული ხაზინა. ანდა ისიც შესაძლებელია, რომ ფარნავაზმა იცოდა ამ განძის არსებობა და ეძებდა კიდეც. ეს განძი იმდენია, რომ რამოდენიმე დღის განმავლობაში, ხუთი ღამის განმავლობაში, ნუ ღამე გასაგებია რატომ არა, იმიტომ რომ ვერ დაინახოს ვერავე, გადმოახვდეს სახლში. ამ განძის დიდი ნაწილი მიაქვს ქუჯისთან. ძალიან საინტერესოა მას და ქუჯის შორის ლაპარაკი. აი ქუჯი ამას ეუბნება სწორედ, რომ შენ მცხეთოსის უფროსის შთამომავალი ხარ, ქართლოსიანთა შთამომავალი ხარ და შენ გმართებს უფლობა და მე ვარ მონა, შენ ხარ უფალი და მე ვარ მონაო. ეუბნება, ნუ მე შენი ქვეშევრდომი ვარ. ფარნავაზი ეუბნება, რომ ჩვენ ძმები ვართ, მაგრამ ქუჯი ეუბნება თვითონ, რომ ჩვენ ძმები ვართ, ოღონდ ჩვენ უფროსი ძმა ხარ, ასე ვთქვა, და ეს უფლობა გმართებს შენო.
ფარნავაზმა და ქუჯიმ გადაწყვიტეს, რომ ერთობლივად აჯანყებულიყვნენ აზოს წინააღმდეგ და მართლაც ასე მოხდა. ისინი დაუკავშირდნენ ჩრდილო კავკასიელ ტომებს და აუჯანყდნენ აზოს. აღსანიშნავია, რომ თავად აზოს მხედრობიდან 1000 მეომარი გადმოვიდა აჯანყებულთა მხარეს და აზო გაიქცა კლარჯეთში და იქ შეაფარა თავი. ერთი წლის შემდეგ მოხდება ბრძოლა ქუჯი ფარნავაზისა და აზოს ლაშქარს შორის. ამ ბრძოლაში აზო კვდება და გამარჯვებული გამოდის ფარნავაზი. ქუჯი აღიერებს მის სიუზერენობას და ფარნავაზი ხდება მეფე. ქვეყნის გაერთიანების შემდეგ ფარნავაზის მიერ ახლად შექმნილი ქართული სამეფო არაერთი დიდი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდა. პირველ რიგში კი აუცილებელი იყო ერის კონსოლიდაცია და ერთიანი სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოყალიბება. ფარნავაზი მრავალ რეფორმას ატარებს. ქვეყანა დაყო 8 საერისთავოდ და ერთი არის სასპასპეტო. სპასპეტი ზის შიდა ქართლში. ეს არის ცენტრალური რეგიონი. და ეს სპასპეტი არის ასევე მეფის შემდგომ პირველი კაცი. მოიცავს ფარნავაზის დროინდელი საქართველო. შეიძლება თქვა, ისტორიულ საქართველოს მოიცავს. ცხეთა, როგორც რეგიონის გეოპოლიტიკური ცენტრი, ფარნავაზის ვრცელი სამეფოს დედაქალაქი ხდება. ცხეთაზე გადის უმნიშვნელოვანესი სავაჭრო გზები, რომლებიც ერთმანეთთან ჩრდილოეთსა და სამხრეთს, აღმოსავლეთსა და დასავლეთს აკავშირებენ. ცხეთის გავლით ევროპისკენ მიემართებიან ქარავანები, მცირე თუ შუა აზიის ქვეყნებიდან და ინდოეთიდანაც კი. ეს გარემოება, რა თქმა უნდა, ფარნავაზის სახელმწიფოს ეკონომიკურ განვითარებაში უდიდეს როლს თამაშობს. ასეთ მნიშვნელოვან სავაჭრო ურთიერთობებში რო იყო საქართველო ჩაბმული, ეს იქიდანაც კარგად ჩანს, რომ საქართველოში მართალია ორიგინალური ქართული მონეტა არ იჭრებოდა, მაგრამ აქ იჭრებოდა ალექსანდრე მაკედონელის მონეტების წანაბაძები. ესე იგი, სწორედ ისეთი მონეტები, რომლებიც საერთაშორისო ბაზარზე იყო მიმოქცევაში. ააგო დიმნაში, შორაპანში ციხესიმაგრეები ფარნავაზმა. აგებული იქნა ასევე ორი მთავარი ციხე, არმას ციხე და ზადენ ციხე. ეს ციხეები იცავდა დასავლეთ საქართველოდან მომავალ გზას, ჩრდილო კავკასიიდან მომავალ გზას. ფარნავაზის რეფორმებიდან ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი იყო რელიგიური რეფორმა. მან შემოიტანა არმაზის კერპი და რა მნიშვნელობა ჰქონდა ამ არმაზის კერპის შემოტანას? არმაზის ღვთაება გამოაცხადა უზენაეს ღვთაებად. ეს ნიშნავდა რელიგიურ კონსოლიდაციას ქართველი ტომებისას. მნიშვნელოვანია ის, რომ სხვებ შეწირვა აიგრძალა უკვე ამ დროიდან მოყოლებული ადამიანების სხვებ შეწირვა მაქვს ხელოვნებაში. ესე იგი, ეს რელიგიური ცენტრალიზაცია ხო სახელმწიფო ცენტრალიზაციასაც უწყობს თავისთავად ახალს, იმიტომ რომ ტომობრიობა იქნა ამით დაძლეული და ერთიანი ქართველი ერის ჩამოყალიბებას შეუწყო ამახელი და დააჩქარა კიდეც ეს პროცესი. ლეონტი მრავლის თანახმად ფარნავაზმა ქართული ანბანი შექმნა, ქართულ ენას კი სახელმწიფო ენის სტატუსი მიენიჭა. საქართველოს პირველი გამაერთიანებელი და დიდი რეფორმატორი მეფე ფარნავაზი ტახტზე 27 წლის ასაკში ავიდა. მან 65 წელი იმეფა და 92 წლის გარდაიცვალა.